მოგზაურობა ყოველი ადამიანის ოცნებაა, თუმცა ამ სიამოვნებაზე უარს ხშირად მხოლოდ იმიტომ ვამბობთ, რომ საკმარისი თანხა არ გვაქვს. მოგზაურობა ბედნიერებაა, ბედნიერებისთვის კი ფული საჭირო არ არის. ეს იმ გერმანელი ტურისტის სიტყვებია, რომლისთვისაც საქართველოს რამდენიმე თვიანი სტუმრობის შემდეგ ჩვენს ქვეყანაში ცხოვრება ოცნებად ექცა. უცნაური მოგზაური, რომელიც ჩვენს ქალაქამდე რკინის ბორბლით ჩამოვიდა. მოგზაურობა ყველა ადამიანის ოცნებაა. ჩვენ ვოცნებობთ სხვადასხვა ქვეყნებისა და ქალაქების დათვალიერებაზე. ზოგისთვის მოგზაურობა თვითფრინავსა და ძვირადღირებულ სასტუმროსთან ასოცირდება. ზოგიერთი კი მსოფლიოს გასაცნობად ველოსიპედსა და კარავს ჯერდება. ეს კი ჩვენი ქვეყნის სტუმარია გერმანიიდან, ტურისტი, რომელმაც საკუთარი სახლი 4-70 დღის წინ დატოვა და საქართველოში ჩამოსასვლელად 70,000 კილომეტრი თითქმის ფეხით გამოიარა. გერმანელი ტურისტის ტრანსპორტი კი ესწრია, რომელსაც ხშირ შემთხვევაში ხელით მართავს. ყოველთვის მაინტერესებდა თქვენი ქვეყანა, რადგან ვთვლი, რომ ეს არის ხიდი ევროპასა და აზიას შორის, სადაც გაერთიანებულია ორივე კონტინენტის კულტურის საუკეთესო ნაწილები. სანამ თქვენს ქალაქს ვესტუმრებოდი, რამდენიმე ქალაქიც მოვინახულე. ძირითადად დედაქალაქში ვცხოვრობდი. მაქვს საკუთარი ბლოგი, სადაც სასტუმროებში ან იმ ადგილებში, სადაც ჩემი ტრანსპორტით დავდივარ, ფოტოებს ვტვირთავ. შაჰინ სადატო ჰოსეინს საკუთარი ბლოგიც აქვს, როგორც თავად ამბობს, იქ მხოლოდ ფოტოებს ვტვირთავს, რადგან ფოტოები სიტყვებზე უკეთ ასახავენ სიტუაციას. საქართველოში ყოფნის ბოლო დღე მან რუსთავში, სასტუმრო რუსთავში გაატარა. გერმანელი ტურისტი ჩვენი ქვეყნის ბუნებით აღფრთოვანებულია. მისი თქმით, ეს არის ქვეყანა, სადაც არის ზღვა, მთა და მდინარე, აქვს მრავალფეროვანი სამზარეულო და მაღალი ხარისხის ღვინო. მე გაოცებული ვარ ქართველი ხალხის სტუმართ მოყვარეობით. ბევრი ქვეყანა მინახავს და სხვადასხვა ეროვნების ხალხს შეუხვედრი ვარ, მაგრამ არავის გამოუხატავს ამ ხელა სიტყვა ჩემს მიმართ. ქუჩაში მაჩერებენ და მეკითხებიან, რთულია თუ არა ამ წრით სიარული მატანენ საკვებს. იყო შემთხვევა, როდესაც პოლიციამ გამაჩერა და წყალი მომცა. მე ბედნიერი ვარ ჩემი ცხოვრებით. ყველა ცხოვრება საინტერესოა, მაგრამ უკეთესია თუ ის მრავალფეროვანი იქნება. მეგობრები მეკითხებიან ხოლმე დღეს სად აპირებ წასვლასო, მაგრამ ვერ ვცემ ვერასდროს პასუხს, რადგან დღესაც არ ვიცი სად დავიძინებ. გერმანელი ტურისტი საკუთარი ექსტრემალური და არაორდინალური ტრანსპორტით აზერბაიჯანისკენ მიმავალ გზას დაადგა. საქართველოში კიდევ ერთხელ ჩამოსვლა და მცირე დროით ჩვენს ქვეყანაში ცხოვრება მის ოცნებად რჩება. მოგზაურობა ბედნიერებაა და ბედნიერებისთვის ფული საჭირო არ არის. ეს ჩაჰინ სადატო ჰოსეინის მთავარი სლოგანია.